ჩვენ კლავ უბრუნდებით მე რიოჩი პრესკონფერენციას Global TV-ს და კომპანიები Global TV Stereo და მეცხრე არხი ხელოვნურად შექმნილ ბარიერებზე საუბრობენ. როგორც ერთობლივ პრესკონფერენციაზე კომპანიის წარმომადგენლებმა განაცხადეს, ხელისუფლება ყველა საშუალებას მიმართავს იმისთვის, რომ მეცხრე არხის სიგნალი მოსახლეობისთვის ხელმიუწვდომელი გახდეს. კომპანია Global TV-ს ამერიკელმა პარტნიორმა განაცხადა, რომ ბიძინა ივანიშვილის მიერ პოლიტიკური განცხადების გაკეთების შემდეგ საკაბელო მაუწყებელთან ურთიერთობა 50-მა სახელმწიფო დაწესებულებამ გაწყვიტა. დაიკარგა ასობით აბონენტი, რასაც კომპანიის გაკოტრების საფრთხის წინაშე აყენებს. Stereo-ს ხელმძღვანელი კი ამბობს, რომ მის კომპანიას პრობლემები მას შემდეგ დაიწყო, რაც კონტრაქტის სიგნალის გავრცელებასთან დაკავშირებით მეცხრე არხთან გააფორმა. პრობლემები დაიწყო მას შემდეგ, რაც გადაწყვიტა Stereo Plus-მა ტექნიკური მომსახურების შესახებ მეცხრე არხთან გააფორმებინა კონტრაქტი. ის უამრავი დამწვარი ტექნიკა, რომელიც ჩვენ საბაჟო ტერმინალში დაგვიწვეს, გაკეთებულიყო იმის ექსპერტიზა და რა ტექნიკის შეკეთებაც მოხერხდებოდა, შეკეთებულიყო. ამის შემდეგ კატასტროფული ტემპით დაიწყო Stereo Plus-ის და პირველი Stereo-ს ბიზნესის ნგრევა. აბსოლუტურად უკანონო და გაუგონარი მეთოდებით. გვაქვს თუ არა ჩვენ თუნდაც ერთი საქმე, თუნდაც ერთი შემთხვევა მოწყობილობების დაზიანების, როდესაც საგამოძიებო ორგანოებმა თავიანთი ეს როლი და დანიშნულება და მოვალეობა შეასრულეს. არა, არც ერთი ასეთი შემთხვევა ჩვენ არ აგვაქვს. შესაბამისად, ამ ქონების დაზიანების არც ერთ ფაქტზე საგამოძიებო მოქმედებები არ ჩატარებულა, გამოძიება არ დაწყებულა და სხვა კანონის მიერ საგამოძიებო ორგანოებისთვის დაკისრებული მოვალეობები არ შესრულებულა.